მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგხდეთ აი ასეთი საჯარო გაშლები, ტარო საჯარო გაშლები, ინფორმაციები, პროგნოზები. თქვენ ამ პროგნოზებით და ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული ამ სიტუაციაში. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ოშოძენ ტარო. უგუღმა ჩანს ასოები სარკისებურად. ესე იგი, თქვენ წინაშია ოშოძენ ტარო. ჩვენი საყვარელი ოშოძენ ტარო. აი ესე გამოიყურება ჩვენი ლამაზუნა დასტა. დღეს მინდა თქვენთვის მოვამზადე ასეთი თემა და სქემა შესაბამისად. რატომ არის ასეთი ცვალებადი? საუბარი მაქვს ჩაფიქრებულ პიროვნებაზე. რატომ არის ასეთი ცვალებადი? ხან მოსიყვარულე, ხან დესპოტი, დაუნდობელი. აბა ვნახოთ. ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. რატომ არის ასეთი ცვალებადი? ხან მოსიყვარულე, ხან მოსიყვარულე, ხან დესპოტი. ოშოძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ამ სქემაზე იქნება განლაგებული შემდეგი შეკითხვები. ამ შეკითხვებს ეხლავე გეტყვით. მოდით რამდენ ვარიანტად გავშალო. ორ ვარიანტად გაგიშლით. ორ ვარიანტად და ვნახოთ, აბა რა ინფორმაცია წამოვა. ესე იგი, რატომ არის ასეთი ცვალებადი? ხან მოსიყვარულე, ხან დესპოტი, დაუნდობელი. პირველი, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე, მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. აი ამ ფსიქოემოციურ მდგომარეობაში ჩავეკითხები მე მაგიური ზეგავლენის არსებობა მის თავს და მეორე შეკითხვა, მისი კარმული ველი. აი ესე გავაკეთოთ. ესე იგი, მაგიური ზეგავლენის არსებობა მის თავს და მისი კარმული ველი. მაინტერესებს, აბა რამდენად დატვირთულია მისი ბიოველი კარმულად, ანუ ცოდვებით. ეს ცოდვები შეიძლება იყოს როგორც წასული ადამიანების ახლობლების ცოდვები, აგრეთვე თვითონ რაც დააბევა თავის ცხოვრებაში, რაც მოაგროვა, რაც დაიგროვა. მესამე, რამდენად უვნებელია თქვენთვის, თქვენი ცხოვრებისთვის მასთან ურთიერთობა? რამდენად უვნებელია თქვენთვის, თქვენი ცხოვრებისთვის მასთან ურთიერთობა? მეოთხე, რაში მდგომარეობს მისი ხსნა, მისი ხასიათების გამოსწორება და თუ არსებობს ამისი პერსპექტივა? მეოთხე, რაში მდგომარეობს მისი ხსნა, მისი ხასიათების გამოსწორება და პერსპექტივა? მოდით აგერ ისე დავდოთ, პერსპექტივა. მეხუთე, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა იმ პიროვნებასთან, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ამ პიროვნებასთან. და მეექვსე, ოშოძენ ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან მიმართებაში, რას გირჩევთ? აბა ნახოთ. პირველი ვარიანტისთვის ინფორმაციის იზუსტეზე თავს ვერ დავდებ, ამას მე გეუბნებით ყველა ვიდეოში, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. ეს არ არის პერსონალური გაშლა, ეს არის საჯარო გაშლა. ჩემი არხი, ტაროს არხი გამოწერილი აქვს, აი ნახეთ, შეხედეთ, 5000 ადამიანს უკვე და გადააჭარბა კიდევაც ცოტათი.
5000 ადამიანს და წარმოუდგენელია რომ 5000 ადამიანზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, ხო ხვდებით? ამიტომ თქვენ თვითონ ვინც ვისაც გაწყობთ, ვისაც გაინტერესებთ აი ეს თემა, თუ რატომ არის ასეთი ცვალებადი, ხან მოსიყვარულე, ხან დესპოტი, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია პირველი ვარიანტის ან მეორე ვარიანტის, აი იმისია. ხომ გესმით? შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ აი მე ჩემთან მიმართებაში საერთოდ არ ახდა. კი ბატონო, არ ახდა, არ ახდა, არეზონირდა. აი ბუნებრივია. არეზონირდა. მე რა ვიცი, მე თქვენ არ გიცნობთ, მე თქვენი ხმარ მესმის. შესაბამისად ინფორმაციული ისიც კონტაქტიც არ არის თქვენთან, ხო? თქვენ ხართ ბევრნი, მე ვარ ერთი. მე ვშლი აქ საჯაროდ თქვენთვის. ამიტომ იმის თქმა მინდა, რომ ნუ დაპროგრამდებით და ფლათ სერიოზულად ნუ მიიღებთ ამ ინფორმაციას. შეიძლება რაღაცა ინფორმაცია რეზონირდეს, შეიძლება არა. შეიძლება რაღაც არა. კარგით. პირველი. როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენს ურთიერთობას პირველი ვარიანტისთვის? პირველი ვარიანტისთვის როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენს ურთიერთობას? ეს ურთიერთობა არის გამოცდა სამყაროდან, გაკვეთილი, სამყაროს მიერ გაკვეთილი, რომელიც ემსახურება თქვენს სულიერ განვითარებას, თქვენი ბიოველის გასუფთავებას, კარმული ვალებისაგან. არის საკმაოდ მტკივნეული ურთიერთობა, საკმაოდ ემოციური და ზოგჯერ შეიძლება ფიზიკურიც, შეიძლება ფიზიკურადაც გეხებოდეთ. მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა მაინტერესებს ახლა. მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. იცით რა ფეხებზე მკიდი ადამიანია. იცით როგორი გულგრილი ადამიანია. აი ძალიან არხეინა. აი როგორ გითხრათ? აი რომელიც თვალსაც არ შეწაფსაც არ შეიხრის თქვენს ცრემლებსე ამ დროს, როცა თქვენ განიცდით ძალიან ისე მტკივნეულად ამ ურთიერთობას. მისთვის ეს ურთიერთობა არის ერთი თავგადასავალი ამ ცხოვრებაში, მომენტიდან მომენტამდე, ასე ვთქვათ, დღევანდელი დღით ცხოვრობს ეს ადამიანი. თქვენ არ იქნებით, იქნება სხვა. ის არ იქნება, იქნება კიდევ სხვა და ასე შემდეგ. ასე არსებობს ეს ადამიანი. მისი კარმული ველი. ჯერ ვთქვათ, მისი მაგიური ზეგავლენის არსებობა მის თავსაბო ნახოთ. მისი მაგიური ზეგავლენის არა, მაგიური ზეგავლენა არა. თუ ჩავთვლით ახლა, რომ ვიღაცამ გაუკეთა მაგია და ჯადო, არა, ასეთი რამე გამორიცხულია, მაგრამ ნეგატივი, ეს ნეგატიური ენერგიები არის მასში. მისი სულიერი განვითარების დაბალი დონე ჩანს. მისი და სხვათა შორის იცით რა არის? ფარულის სევდა აქვს ამ ადამიანს, თითქოს წარსულიდან მოდის რაღაცა, შეიძლება მის აღზრდაშია რაღაც დაშვებული შეცდომა, შეიძლება დესპოტურად გაზარდეს ცემატყეპაში, ასე ვთქვათ, ეს ძალიან აისახება ბავშვზე. მისი კარმული ველი. მისი კარმული ველი. მისი კარმული ველი. ძალიან ძლიერი ენერგეტიკა აქვს. როგორი ენერგეტიკა იცით? აი საშიშია მასთან, შეიძლება დაგწვათ. აი თავისი ვთქვათ აგრესი, თავისი ზეგავლენით ძალიან ძლიერია, თავისი ძლიერია ნეგატიური მიმართულებით. ძლიერია პოზიტიური მიმართულებით კი არა, ძლიერია ნეგატიური მიმართულებით. აი ესეთია. აბა ვნახოთ როგორ მიმართავს აი ამ თავის ენერგიებს, როგორ იყენებს ეს ადამიანი მშვენივრად კარგად იყენებს თავის ამ ენერგიებს, რომ თავი გაიტანოს ამ ცხოვრებაში მშვენივრად კარგად, ძალმომრეობით. ადამიანებზე ძალმომრეობით. აბა სადამდე მიიყვანს ეს ამ პიროვნებას, სანამ გადავსულვარ სხვა შეკითხვაზე, მებადება ეს შეკითხვა. სადამდე მიიყვანს ამ პიროვნებას აი ესეთი ძალმომრეობითი ცხოვრება? აი ჩემო კარგო, ნახეთ სადამდე მიიყვანს. თვით დასჯა, თვით გვემა. ეს ადამიანი
ივლის და შეიძლება ითქვას, რომ სამყაროს უყვარს ეს პიროვნება და არ იმედებს დასაღობად. მიადგება განსაცდელს, რომელიც მართლაც კარგად ასწავლის ჭკუას. და ეს განსაცდელი ისეთი ძლიერი იქნება, ეს განსაცდელი, რომელიც აი მთლიანად მოახდენს აი ამ ენერგეტიკული არხების გასუფთავებას. და მე მგონი ხედავთ, რომ ცეცხლის ალშია გახვეული, ეს არის კოშკი. Ну, кошкис, кошк შეეფარდება ეს ოშოძენტაროში, აი ეს არკანი, ეს არის მეხი. ოშოძენტაროში არის სახელწოდებით მეხი წერია, ხო? მეხის ტოლფას რაღაცა стресс მიიღებს ეს ადამიანი და ეს მეხი მოახდენს მის გასუფთავებას ენერგეტიკულ დონეზე. ძალიან მტკივნეულად. საერთოდ რომ იცოდეთ, კარმული გასუფთავება არ არის ადვილი. ეს არის მტკივნეული. კივნეული ტკივილით, განსაცდელებით, ცრემლებით ხდება კარმული ვალების კარმული ვალებისგან განთავისუფლება. ავადმყოფობით და განცდებით. ხო, ეს ადამიანი ივლის აი ასეთი ძალმომრეობით, აი ასეთი თავის უარყოფითი ხასიათებით და შეეჩეხება აი ასეთ განსაცდელს, რომელიც მოახდენს მისი ბიოველის გასუფთავებას, მაგრამ აი ეს იქნება გვიან. რაც უფრო ადრე მიხვდება ადამიანი რაღაცას, უფრო უკეთესია მისთვის, მაგრამ ეს ცოტა გვიან ხვდება ამ ყველაფერს. რაც უფრო ძლიერად არის დაბინძურებული ადამიანის ბიოველი, მით უფრო მტკივნეულია მისი სულის განკურნება, მისი ბიოველის გასუფთავება. შემდეგ გადავიდეთ სხვაზე. ახლა მესამე, რამდენად უვნებელია თქვენთვის, თქვენი ცხოვრებისთვის მასთან ურთიერთობა, რამდენად უვნებელია. ღვთის მადლით შეიძლება ჩაითვალოს, რომ ღმერთი თქვენთან არის ჩემოკარგო და თქვენთვისაც ეს ურთიერთობა იქნება ჭკუის სასწავლებელი. მისთვის იქნება კარმული ვალებისგან განთავისუფლება და მისი აი ბიოველის ენერგეტიკული არხების გასუფთავება ცეცხლის ენერგიით. ხოლო თქვენთან ამას ყველაფერს მოახდენთ თქვენი გონებით, თქვენი აზროვნებით, თქვენი ჭკუით. თქვენ ამ ურთიერთობაში ჩანხართ როგორც დაზარალებული. როგორც დაჩაგრული, ასე ვთქვათ, აი ამ უარყოფითი ენერგიებისგან. და კიდევ კარგი, რომ თქვენ ამას ყველაფერს გააცნობიერებთ. ეს მესამე იყო. მეოთხე. რაში მდგომარეობს მისი ხსნა? მისი ხასიათების გამოსწორება, პერსპექტივა. მისი ხსნა. მისი ხსნა არის სიყვარულში. სიყვარული. ამ ადამიანს აკლია სიყვარული, ამიტომაც ზღარა ძავნიშნე, რომ ეს ამ ადამიანს აკლია სიყვარული და ეტყობა ბავშვობაში ძალიან ისე მკაცრად ზრდიდნენ, ან ძალიან უყურადღებოდ, მიშვებული ყავდათ. აი რაღაცა აკლია ამ ადამიანს და მას ჭირდება სიყვარული. და რამდენად ჩანს ახლა პერსპექტივა, თქვენ რამდენად გაქვთ ამისი უნარი, აქ არ ჩანს, რომ თქვენ ეს შეძლოთ მისი განთავისუფლება. თქვენ ალბათ ვერ შეძლებთ. აი ნახეთ. თქვენ ვერ შეძლებთ ამის განთავისუფლებას, თუმცა აძლევთ იმ სიყვარულს, რაც თქვენ შეგიძლიათ. თქვენ გიყვართ ეს ადამიანი. გიყვართ. მეხუთე. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, აი ჩემოკარგო. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივისთვის აუცილებელია ის ერთი ფაზლი, რომელიც შეავსებდა თქვენს ურთიერთობას აი ამ ბედნიერებით, რაც აკლია თქვენს ურთიერთობას, აი ამ მშვიდობიანობით. ამ ადამიანს აქვს ფსიქოლოგიური პრობლემები, ხან არის ძალიან კარგი, ხან არის დესპოტი და საშიში. მოდით აბა შევეკითხოთ, აქ რა არის აი ეს ერთი ფაზლი, რა ენერგეტიკის მატარებელია? რა ენერგეტიკის მატარებელი? აი ეს არის ის ენერგიები, რომელიც მოდის სამყაროდან, რომელიც კვებავს ჩვენ ყოველ ჩვენთაგანს. ეს არის უნივერსალური ენერგიები და ეს არის საჭირო თქვენი ურთიერთობისთვის. მაგრამ იქნება კი, მოდით დავსვათ ეს შეკითხვა, იქნება კი აი ეს ენერგიები თქვენს ურთიერთობაში
თქვენ დროს მოხდება აი ეს მისი კარმული გასუფთავება, აბა მოხდება თქვენი ურთიერთობის დროს ეს კარმული გასუფთავება აქ ჩანს. თქვენ დროს არ მოხდება, ჩემო კარგო, თქვენ განთავისუფლდებით ამ ურთიერთობისაგან და მერე მოხდება მისი კარმული გასუფთავება. თქვენ უნდა განთავისუფლდეთ ჯერ ამ პიროვნებისაგან და აი აქ ჩანს, ოღონდაც თქვენ მოახერხეთ მისი წარსულში გაგზავნა. ყველანაირად, ყველანაირად ეცადეთ. თუნდაც სხვაზე გადაერთვეთ, სხვაზე, მაგრამ ეს გაუშვით თქვენი ცხოვრებიდან. იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ უკეთესი მომავალი, უკეთესი პირადი ცხოვრება. სულიერი სიმშვიდე. ეს მეხუთე და დარჩა მეექვსე. ნახოთ ოშოძენ ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. ოშოძენ ტაროს რჩევა ასეთია: მოუხმეთ სიმშვიდეს, სულიერ სიმშვიდეს და მიიღეთ ეს ურთიერთობა როგორც თქვენი ძვირფასი გამოცდილება, ცხოვრებისეული გამოცდილება. აი ასე მიიღეთ, ჩემო კარგო, რომ შემდეგ თქვენ გადადგათ სწორი ნაბიჯები. გამოიყენეთ ეს გამოცდილება შემდგომში როგორც უკეთესი ჭკვიანური ცხოვრებისთვის. ეს იყო პირველი ვარიანტი. კაცის იშლება ოშოძენ ტარო, მიმდინარეობს საჯარო გაშლა ტაროს არხიდან, არხზე. ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. ვიღაცაზე შეიძლება ყველა რეზონირდეს, ყველა ინფორმაცია რაც ვთქვი. რეზონირება ეს ნიშნავს იმას, რომ მიესადაგოს თქვენს არსებულ სიტუაციას, ხომ გესმით? და ვიზედაც რეზონირდა, მან გაითვალისწინოს ეს რჩევები, რაც გირჩიეთ, რაც გირჩია ოშოძენ ტარო. მეორე ვარიანტი, საუბარია ასეთ თემაზე: რატომ არის ასეთი ცვალებადი, ხან მოსიყვარულე, ხან კი დესპოტი? ანუ ცივი და უნდობელი. რატომ არის ასეთი? ოშოძენ ტარო იშლება თქვენ წინაშე სქემის მიხედვით. პირველი: როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ურთიერთობას? პირველი. მეორე: მის ფსიქოემოციური მდგომარეობა. აქვე არაუშავს მე ჩავეკითხები. მესამე: რამდენად უვნებელია თქვენთვის, თქვენი ცხოვრებისთვის მასთან ურთიერთობა? მეოთხე: რაში მდგომარეობს მისი ხსნა? მეხუთე: თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მეექვსე: ოშოძენ ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. აბა ნახოთ ახლა. როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ურთიერთობას? პირველი. მეორე ვარიანტია: ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე: რატომ არის ასეთი ცვალებადი, ხან მოსიყვარულე, ხან დესპოტი? პირველი. მეორე ვარიანტი: როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ურთიერთობას? თქვენს ურთიერთობას, თქვენი ურთიერთობა ჩანს ასე, ასეთნაირად. თქვენ ორივე, ну, რაღაცნაირად თავს გრძნობთ თითქოს კარგად. უკვე кайხნის ურთიერთობა ეს, კარგად იცნობთ ერთმანეთს. აბა ვნახოთ, რა პრობლემაა შემდეგ. აბა ვნახოთ. მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. ეს ადამიანი რაღაცა ცოტა დათრგუნულია, რაღაც რაღაცების გამო, შეიძლება წარსულის გამო, რაღაც განვლილი ცხოვრების გამო დათრგუნულია. აი ეს გამოცდილება, ეს დამთრგუნველი გამოცდილება მის ემოციებს, მის ნერვულ სისტემაზე მოქმედებს. უბრალოდ უკვე იმოქმედა კვალი დატოვა, კვალი, შეიძლება წარსულის, როგორ გითხრათ, უიღბლო სიყვარული, მაგალითად უიღბლო სიყვარული, უიღბლო ქორწინება, ან რაღაც აი ამ დაქვარი, რომელმაც მოახდინა მისი ემოციების და ნერვული სისტემის დათრგუნვა. ცოტა არ იყოს უხალისოდ ჩანს, უხასიათოდ ჩანს. აბა ვნახოთ შემდეგ მაგიური ზეგავლენის არსებობა მასზე თუ არის ასეთი რამე. თუ არის ასეთი მაგიური ზეგავლენა? არა, არა, არა.
მისი კარმული ველი მაინტერესებს აბა. მისი კარმული ველი. Ара, кармули велиц, როგორია იცით? Супта, супта кармули вели. Убрауд раз ხდება მის თავს, აი ეს არის რაღაცა მისი ემოციების გადამხდარი, რაღაც გადა რაც გადახდა, აი ეს ტრავმა. Ტრავმა, სულიერი ტრავმა. Შემდეგ ნახოთ მესამე. Რამდენად უვნებელია თქვენთვის, თქვენი ცხოვრებისთვის მასთან ურთიერთობა? Რამდენად უვნებელია? Ეს ადამიანი არის თავისთვის, მაგრამ აი ახლა ვნახოთ. უვნებელია კი ბატონო, აბსოლუტურად უვნებელია. რაში მდგომარეობს მისი ხსნა? მისი ხსნა ახლა რაში მდგომარეობს? აქ არ ჩანს მისი დიდი აგრესია და რაღაცა რომ თქვენ გავიწროვებდეთ და რაღაცა, უბრალოდ თვითონ არის დათგმული ეს პიროვნება. რაში მდგომარეობს მისი ხსნა? აბა ვნახოთ. მისი ხსნა. მისი ხსნა. Упро сасурველია რომ განთავისუფდეს ეს ადამიანი, თითქოს საჭიროა მისთვის განმარტოვება, განმარტოვება, იზოლაცია, რომ ამ ყველაფერზე დაფიქრდეს, რომ ეს ყველაფერი გამოუშვას თავისი თავიდან და გაუშვას царსულში. როიტყვენ ტირილი უნდა ამ ადამიანს და ვერ უტირია. აი მან თუ იტირა, მან თუ ისწავლა ტირილი, ჩათვალით რომ ის გამოუშვებს ამ ცრემლებთან ერთად აი თავის სატკივარს და თავის ფიქრებს, მაგრამ ვერ ტირის, აი შიგნით არის გესმით, აი ეს მისი ფიქრები, მისი ბოღმა არ არის. ბოღმიანი ადამიანი არ არის. მისი რა არის, იცით? წენა. უფრო სწორად წენა არის ჩაბუდებული მასში. ეს იყო მეორე, მესამე ვნახოთ, მესამე არის ეს. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აი ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, აბა ვნახოთ. სხვათაშორის სამყარო სულს რომ გაგრძელდეს ეს თქვენი ურთიერთობა. თქვენზე, აბა ვნახოთ, რამდენად არის თქვენზე დამოკიდებული თქვენი როლი, თქვენი როლი, თქვენი მნიშვნელობა მის განთავისუფლებაში, აი ამ უარყოფითი ემოციებისგან. თქვენ უნდა იბრძოლოთ თუ შეგიძლიათ. თუ შეგწევთ ამის ნებისყოფა, უნდა იბრძოლოთ იმისათვის, რომ აი ამ პიროვნება, აი ამ რაღაცა დეპრესიას თუ აი ამ ცვალებად ხასიათს თავი დააღწიოს და უფრო მეტად ლაღი რომ გახდეს თქვენი ურთიერთობა. რამდენად არის პერსპექტივა რომ თქვენ შეძლებთ ამას? რამდენად არის პერსპექტივა? Ну, აქ შანსი ესეთი რაღაცა მონდომება, მონდომება, თქვენი მცდელობა, შედეგი. შედეგი. სავარაუდოდ მიიღებთ შედეგს. მცდელობას. მცდელობა გამოიღებს ნაყოფს, თქვენი მცდელობა ამ პიროვნებასთან. მაგრამ ეს რაღაცა დროს მოითხოვს, ეს ასე უცბად არ მოხდება. რა დაგვრჩა ახლა კიდევ აქ ჩვენ? აი აქ. ხო, ესე იგი, რაში მდგომარეობს მისი ხსნა? რაში მდგომარეობს სიმშვიდეში, სიწყნარში, ჰარმონიულობაში, სიყვარულში, აი ჰარმონიზაცია, სიტუაციის ჰარმონიზირება. ეხლა ეს არ არის ისეთი აგრესიული ადამიანი, რომ იყოს აუტანელი, თუმცა ცვალებადი ხასიათი აქვს. და ეს ცვალებადობა არის გამოწვეული მისი царсული მოგონებებიდან, რასაც ვერ უშვებს თავისი თავიდან, თავისი ხასიათიდან, თავისი მოგონებებიდან. აი ეს რო ხდებოდეს როგორც კომპიუტერს, კომპიუტერში შეგვიძლია მაგათა დისკის დაფორმატება. ასე რომ შეეძლოს ადამიანს, მაშინ ყველაფერი კარგად იქნებოდა, მაშინ ამოვშლიდით თელ რიგ ნეგატიურ ფიქრებს, მოგონებებს და ჩვენივრად ვიქნებოდით. მაგრამ ვაი რომ დალექილია ჩვენს ცნობიერებაში, ჩვენს გონებაში და ხშირად გვახსენებენ ხოლმე თავს. ამიტომ ვეცადოთ და დაეხმარეთ ამ პიროვნებას, რომ განდევნოს თავისგან აი ეს უარყოფითი ფიქრები. ხო, მეხუთე, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, არა, ეს უკვე იყო. ოშოძენ ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. ოშოძენ ტაროს რჩევა, თქვენ აუცილებლად მიაღწევთ ამ პიროვნებასთან მიმართებაში წარმატებას. ამისთვის თქვენ გეძლევათ ენერგიაც, მხნეობაც, ხალისიც და თქვენ წარმოიდგინეთ სამყაროც გეხმარებათ და ნახეთ თქვენ
თქვენი ურთიერთობა, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ურთიერთობას, ინ და იანის ენერგიები, სიუხვე, რაც კი შეიძლება აი ამ სიტყვათა სიუხვესთან ასოცირდებოდეს, ფინანსური, მატერიალური გრძნობები, ქალური და მამაკაცური ენერგიების შერწყმა. თქვენ ჩანხართ ამ ურთიერთობაში კმაყოფილი, ეს არის ემოციები და იცით რა არის. ამ პიროვნების გამოსწორება ნამდვილად ჩანს თქვენი დიდი სიყვარულით, თქვენი დიდი მონდომებით ჩანს ამ პიროვნებით და შეიძლება ითქვას ჩათვალეთ მე რომ ეს პიროვნება სწორ გზაზე, აი მეორედ დაბადებული იქნება, მეორედ დაბადებული თუ თქვენ შეძლებთ აი ამ პიროვნების გამოყვანას აი ამ ჩიხიდან, ამ უარყოფითი მოგონებების ჩიხიდან. თუნდაც ფსიქოლოგი რომ დაგჭირდეთ, ფსიქოლოგთან რომ მივიდეს, აი რაღაცა ისეთი საუბრები, რამდენიმე სეანსი რომ ჩაუტაროს, კარგი იქნებოდა. ადამიანი ჩანს ტრავმული. ხო, აი ესეთი იყო რაღაცა ორი ვარიანტი, რაღაც აი ესეთი ინფორმაციები წამოვიდა, თითქოს ვიღაცის ცხოვრებას ვკითხულობდი. რაღაც ინფორმაცია წამოვიდა ოშო ძენ ტაროდან. ორ ადამიანზე, ორი ადამიანისთვის ფაქტი, ორი როგორ გითხრათ, ორზე არა, მაგრამ აი ვიღაცაზე რეზონირდებოდა აუცილებლად ეს ინფორმაცია. ხლა ისეთი მე არაფერი არ მითქვამს, რომ რაღაცა ძალიან აბსტრაქტული და ისეთი რამე, რომ რაც არ ხდება ცხოვრებაში. აი ესეთი შინაარსი წამოვიდა ოშოძენ ტაროდან. გაითვალისწინეთ ეს რჩევები, ჩემოკარგებო, იმედია რომ გამოგადგებათ და სწორგზაზე დაგაყენებთ და დაეხმარება თქვენი ურთიერთობის შენარჩუნებას, სიტყვას, სიყვარულის დამკვიდრებას თქვენს ურთიერთობაში. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ დღეს ასეთ თემაზე. რატომ არის ასეთი ცვალებადი, ხან მოსიყვარულე, ხან დესპოტი, ხან ცივი, ხო, დაუნდობელი. თქვენს წინაში გაიშალა ოშო ძენ ტარო. ხო, კარგი, განვითარდეთ. აი ეს სამყაროს თანადგომა, და კიდევ აი ესეც შეიძლება, ესეც თქვენთვის ერთი წამით უფრო სიუხვე მინდა თქვენთვის, რომ აი ეს როგორც პროგრამა დაპროგრამებას ავით მოახდინოთ თქვენი ცხოვრების, რომ ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდინოთ თქვენ აი ეს სიუხვე, ბედნიერება, ყველა მიმართულებით, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, პირადი ურთიერთობები, შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ და ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინოთ თქვენი თავი აი ჩანაფიქრში უკვე შესრულებული, წარმოიდგინეთ ის თქვენი ჩანაფიქრი უკვე შესრულებული, განხორციელებული და აი ჩანაფიქრში ვიზუალიზაციის პრინციპით. ესეთი ვიზუალიზაცია ნამდვილად მუშაობს, რამდენადაც ჩვენი ფიქრები, ჩვენი ოცნებები ხშირ შემთხვევაში მატერიალიზდება ხოლმე. Ну, არ უნდა იყოს ძალიან აბსტრაქტული, უნდა იყოს რეალური, ჩვენ ცხოვრებასთან მისადაგებული. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, გაიშალა ტარო ორ ვარიანტად, ასეთ თემაზე, რატომ არის ასეთი ცვალებადი, ხან მოსიყვარული, ხან დესპოტი. და ლაიქეთ ვიდეო, ვიდეოს ქვემოთ მოწონების ღელაკზე მოიწონეთ მიღებული ინფორმაცია, ეს მადლიერება, ეს იქნება მადლიერება ტაროს მიმართ, რომელიც აუცილებელია რომ გამოხატოთ თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. შეგახსენებთ ტაროს პერსონალურად გაშლის მსურველებს ჩემს ტელეფონის ნომერს WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში. შეგიძლიათ დამიმესიჯოთ, დამეკონტაქტოთ. ვიდეოს ქვემოთ არის Facebook-ის მისამართიც, იქაც შეგიძლიათ შეხვიდეთ და Messenger-ით მომწეროთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. წინასწარ მომზადებული, თქვენს მიერ წინასწარ მომზადებული შეკითხვების საფუძველზე. თქვენ მიიღებთ პასუხებს ამ კონკრეტულ შეკითხვებში, ამ პასუხებით, ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. ვიღაცები მეუნებიან ხოლმე, რამდენს ლაპარაკობთ, ქალბატონო. იცით რა არის, აი მე ძალიან სიამოვნებს თქვენთან ურთიერთობა. აი ახლა პირდაპირი ჩართვა არ არის, ხო, მაგრამ მე ვიცი, რომ ამ ვიდეო ჩანაწერს ბევრი ნახავთ, ბევრი და მე წინასწარ გრძნობთ თქვენ. ვიცი, რომ თქვენთან ვკონტაქტობ და თქვენ იქნებით ძალიან ბევრნი. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. ასე რომ
გიზურვებთ ბედნიერებას შემოკარგო. ვინც ნახავთ ამ ვიდეოს, გიზურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას, ჯანმრთელობას, წარმატებას, ორ მხრივ სიყვარულს, მშვიდობიან ცხოვრებას, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.